მოგესალმებით, მე მეგიტ ალახაძე ვარ, გეოგრაფიის მასწავლებელი, მეათე კლასელებო შემოვერთით ტელეეკრანებს, ვაგრძელებთ ჩვენი ტელეგაკვეთილების ციკლს. გავიხსენოთ წინა შეხვედრაზე რა საკითხი განვიხილეთ. ეს იყო საზღვრის სახეები, ეს იყო ქვეყნები ბუნებრივი რესურსების მიხედვით და არ შეიძლება, რა თქმა უნდა, რამდენიმე სიტყვით ჩვენ კიდევ ერთხელ ყურადღება არ გავამახვილოთ ბუნებრივი რესურსების მნიშვნელობაზე, ჩვენ ვისაუბრეთ ქვეყნებზე სხვადასხვა ბუნებრივი რესურსების მიხედვით, განვიხილეთ და გავაანალიზეთ რამდენიმე კარტოგრამა, ასევე შევეხეთ, რა თქმა უნდა, თემატურ რუკებს, სადაც ჩანდა მარაგის მიხედვით და დიაგრამებს, სადაც ჩანდა ზოგადად ქვეყნები, წამყვანი ქვეყნები ბუნებრივი რესურსების მიხედვით და ერთი ტერმინი მინდა აქვე დავამატო, თქვენ აუცილებლად შეხვდებოდით, როგორც კი გაეცნობოდით ამ საკითხებს თქვენ სახელმძღვანელოებში, ეს გახლავთ რესურს უზრუნველყოფა. რესურს უზრუნველყოფა რას ნიშნავს? ამ დროს ხდება გამოთვლა შემდეგი თვალსაზრისით, არსებულ მარაგს გაყოფენ მოპოვებაზე, ანუ მარაგისა და მოპოვების თანაფარდობაა და ასევე რესურს უზრუნველყოფას ითვლიან ერთსულ მოსახლეზე, როდესაც მარაგი იყოფა მთლიანი ქვეყნის მოსახლეობის საერთო რაოდენობაზე. ამით დაახლოებით განსაზღვრავენ ქვეყნები, თუ რა შესაძლებლობები აქვს, თუ როგორი შესაძლებლობა იქნებათ მომავალში რესურსების გამოყენების თვალსაზრისით. მოდით ახლა დაუბრუნდეთ ახალ საკითხს. დღევანდელი ჩვენი შეხვედრის თემა უკვე გახლავთ ქვეყნები ადმინისტრაციულ-ტერიტორიული მოწყობის მიხედვით. ვფიქრობ, რომ ესეც არანაკლებ მნიშვნელოვანი კრიტერიუმია, როდესაც ქვეყნების ტიპოლოგიას ვეხებით და კლასიფიცირებას ვაკეთებთ და ასეთ დროს ალბათ კარგი იქნება დავიწყოთ ორი ისეთი საინტერესო თემატური ტერიტორიული ადმინისტრაციული რუკის შედარებით, როგორიც გახლავთ. ერთ-ერთი ასეთი საქართველოს ტერიტორიული ადმინისტრაციული დაყოფის რუკა და მეორეს თქვენ ასევე ახლავე ეკრანზე დაინახავთ ამერიკის შეერთებული შტატების ტერიტორიული ადმინისტრაციული დაყოფის რუკას. მე რა თქმა უნდა ისევ დაუბრუნდები საქართველოს ტერიტორიული ადმინისტრაციული დაყოფის რუკას და კითხვასაც დავსვამ რა თქმა უნდა თქვენთვის. როგორ ფიქრობთ, რა ძირითად განსხვავებას ხედავთ ამ რუკებს შორის, გარდა იმისა, რომ რა თქმა უნდა განსხვავდებიან ფართობის მიხედვით, ვიცით რომ განსხვავდებიან მდებარეობის მიხედვით და რა თქმა უნდა ორივეს მსგავსებას ალბათ დაინახავთ, რომ ორივე დაყოფილია რაღაც გარკვეულ ტერიტორიულ ადმინისტრაციულ ერთეულებად, მაგრამ შინაარსობრივად ბევრი რამ გვაქვს აქ სათქმელი. მოდით უშუალოდ ისევ საქართველოს დაყოფიდან გამომდინარე დავიწყოთ და გავიხსენოთ ჩვენი წინა კურსი, საქართველოს გეოგრაფიის კურსი. თქვენ იქ ალბათ აუცილებლად ხაზგასმით თქვენს პედაგოგებთან ერთად იმუშავებდით, თუ როგორი მოწყობის ტიპი გააჩნია ჩვენს სამშობლოს, ჩვენს ქვეყანას. ჩვენ დაყოფილი ვართ 12 ადმინისტრაციულ ტერიტორიულ ერთეულად, თითოეული რა თქმა უნდა კიდევ ასევე იყოფა მუნიციპალიტეტებად, მაგრამ არის ერთი მაგრამ. საერთო ჯამში მთლიანი ცენტრალური ხელისუფლების მიერ ხდება რა თქმა უნდა მთლიანი ძალაუფლება და მართვა ცენტრალური ხელისუფლების ხელშია. თითოეულ დამოუკიდებელ ტერიტორიას და სუბიექტს ფაქტობრივად ძალიან ისეთი შეზღუდული უფლებები გააჩნია და ასეთ შემთხვევაში რა თქმა უნდა მთლიანად ძალაუფლება როგორც საკანონმდებლო, როგორც აღმასრულებელი, ასევე სასამართლო სისტემის თვალსაზრისით ცენტრალურ ხელისუფლებას ექვემდებარება. როგორც თქვენ მიხვდით, რა თქმა უნდა თქვენ ეს უკვე იცით წინა კურსიდან, ჩვენ საუბრობთ უნიტარულ მოწყობაზე. საქართველოს ჯერჯერობით რიგით ამ ტიპის ქვეყნებს მიეკუთვნება, მაგრამ ესეც უნდა ითქვას, რომ ზოგადად მსოფლიოში, რომ განვიხილოთ, ჩვენ შემდეგ ვნახავთ მსოფლიოს რუკას, სადაც ჩანს ქვეყნები ტერიტორიული მოწყობის მიხედვით, თუ როგორ არის გადანაწილებული, საერთო ჯამში რაოდენობა უნიტარული მოწყობის ქვეყნების თვალსაზრისით უფრო მეტია უნიტარული მოწყობის ქვეყნები, ვიდრე ფედერაციული. მაგრამ აქ კიდევ ერთ საინტერესო ფაქტს დავინახავთ, რომ ფედერაციული მოწყობის ქვეყნები, ეს უკვე მეორე ტიპი გახლავთ მოწყობისა, ფართობით უფრო დიდი ქვეყნებია და რა თქმა უნდა მათი ფართობი რომ გავაერთიანოთ და შევადაროთ დანარჩენი სხვა ქვეყნების ფართობს, ბევრად უფრო მეტი იქნება. აქედან გამომდინარე, თქვენ მიხვდით, რომ ტერიტორიული მოწყობის ორი უმნიშვნელოვანესი ტიპი გაგვაჩნია, ეს არის ტერიტორიული მოწყობა უნიტარული და ეს არის ფედერაციული. მოდით თითოეულ მათგანზე ჩვენ ვისაუბროთ, ხვდებით კიდევაც რომ ჩვენი გაკვეთილის მიზანი სწორედ ეს გახლავთ, რომ განვიხილოთ თითოეული მათგანი, მოვიყვანოთ თითოეული მათგანის შესახებ კონკრეტული ქვეყნის მაგალითები და ეს უკვე თქვენზეა, თქვენ რას გადაწყვეტ იმ დავალებაში, რომელსაც მე გაკვეთილის ბოლოში თქვენ გთხოვთ რომ შეასრულოთ და დაფიქრდეთ.
ახლა რაც შეეხება დაფაზე მოცემულ ძალიან მარტივ ეგრეთ წოდებულ ტესტ სქემას, სადაც თქვენ ხედავთ, რომ წერია უნიტარიზმი, წერია პლუსი და მინუსი. ვიდრე უშუალოდ გავარჩევდეთ უფრო დეტალებში უნიტარიზმს და ფედერალიზმს, ვფიქრობ, რომ კარგი იქნება, რომ თქვენს რვეულებში, თქვენს გნებავთ ფორმატებზე, როგორც თქვენთვის ეს მარტივი იქნება, ასეთი პატარა ჩანაწერი გააკეთოთ ტესტ სქემა, ერთ მხარეს დააწეროთ უნიტარიზმი, იგივე მსგავსად გააკეთოთ მეორე ტესტ სქემა, დააწეროთ ფედერალიზმი, ფედერალური მოწყობაზე მაქვს საუბარი და რა დადებითი და რა უარყოფითი მხარეები გააჩნია თითოეულ მათგანს. მოდით დავიწყოთ, რა თქმა უნდა, უნიტარული მოწყობის ტიპით. ვნახოთ ერთი ძალიან საინტერესო ეგრეთ წოდებული მაორგანიზებელი, გნებავთ სქემა დავარქვათ, სადაც ჩანს თუ რა ძირითადი მახასიათებლები გააჩნია უნიტარიზმს. თქვენ ხედავთ, რომ უნიტარიზმისათვის ძირითადად დამახასიათებელია მთლიანი ქვეყნის ტერიტორიაზე ერთიანი კანონმდებლობისა და კონსტიტუციის მოქმედება. ანუ მთლიანი ხელისუფლება ცენტრის ქვეშ არის. ასეთ დროს, რა თქმა უნდა, ცენტრალიზაციის მაღალი ხარისხი ფაქტობრივად ხვდებით, რომ ესეც არის და სამართლის ერთიანი სისტემა გააჩნია. გარდა ამისა, მართლმსაჯულების განხორციელება ხდება ცენტრალური სასამართლოს მიერ, რა თქმა უნდა, ქვეყანას აქვს და ამტკიცებს ერთიან ბიუჯეტს და თავისთავად ერთიანი სახელმწიფო ორგანოთა სისტემა და აქ თავისთავად შედის, რა თქმა უნდა, თვითონ ის მთავარი საკანონმდებლო ორგანო, როგორიც გახლავთ ჩვენი პარლამენტი, ამ შემთხვევაში, რადგან საქართველოს გახლავთ უნიტარული მოწყობის ქვეყანა. რაც შეეხება ძლიერ და ეგრეთ წოდებულ დადებით და უარყოფით მხარეებს, ასეთ შემთხვევაში შეგვიძლია ერთი რამ ვთქვათ. ამაზე თქვენ შეგიძლიათ პარალელურად იფიქროთ ჩემთან ერთად, როდესაც უნიტარულ დაყოფაზე ვსაუბრობთ, სახელმწიფოს აქვს ერთგვარი ლავირების საშუალება. რას ნიშნავს ეს? მას შეუძლია სახელმწიფო დონეზე არსებული პრობლემები უფრო მასშტაბურად, სახელმწიფოს მასშტაბით მარტივად და უკეთესად მოაგვაროს, რადგან ცენტრზეა მთლიანი, ასე ვთქვათ, ძალაუფლება გადასული ცენტრალურ ხელისუფლებაზე და ასეთ შემთხვევაში თავისთავად ეს უფრო ბევრად მარტივდება თვითონ ქვეყნისათვის. გარდა ამისა, მთლიანად, რა თქმა უნდა, მთლიანი რესურსების კონცენტრაცია ცენტრალურ ხელისუფლებაზე ხდება და ამიტომ მისი ძირითადი საზრუნავი ხდება თავისთავად საზოგადოების კეთილდღეობა, ქვეყნის ეკონომიკური, კულტურული თავისთავად განვითარება. რაც შეეხება უარყოფით მხარეს, მე აქ ერთი რამ მინდა ასევე გითხრათ, რომ არსებობს, რა თქმა უნდა, უნიტარულ მოწყობაში რამდენიმე სახე, მარტივი, რთული და კიდევ ერთხელ შეიძლება ვთქვათ, უმარტივესი. მარტივის შემთხვევაში ქვეყანა უბრალოდ დაყოფილია ტერიტორიულ ადმინისტრაციულ ერთეულებად. როდესაც რთულზე ვსაუბრობთ, აქ უკვე შესაძლოა ქვეყნის ტერიტორიაზე არსებობდეს ავტონომიური ერთეული, მაგრამ უნიტარული ტერიტორიული მოწყობის დროს ასეთ ავტონომიურ ერთეულს, რა თქმა უნდა, არც თუ ისე ბევრი თავისუფლება და უფლებები გააჩნია. დემოკრატიის ხარისხი თავისთავად ასეთ ტერიტორიაზე, ავტონომიურ ტერიტორიაზე ნაკლებია, ამიტომ ეს შეიძლება ითქვას, რომ ეს ერთგვარი უარყოფითი მხარეა თავისთავად, რადგან მას მაინც გარკვეული შეზღუდული უფლებები გააჩნია. ზოგადად, შესაძლოა იყოს დაყოფილი ტერიტორიული ერთეულებად, მაგრამ მათი უფლებები ხომ შეზღუდულია და ძირითადი ისევ და ისევ ვიმეორებ, ცენტრალურ ხელისუფლებაზეა გადასული. რაც შეეხება ასევე უმარტივეს ფორმაში ძირითადად უფრო ცენტრალური ხელისუფლების მხრიდან იმართება, ასეთი ფორმები შესაძლოა ჩვენ შეგვხვდეს აფრიკის რეგიონის ქვეყნებში და სხვა რეგიონის ქვეყნებშიც, ან შესაძლოა რაღაცა ესეთი დეცენტრალიზაციის ნიშნებით შეინიშნებოდეს, მაგრამ ესეთი უფრო მარტივი ტიპის უნიტარული ქვეყნები, მაგალითად ალჟირი გახლავთ, კოლუმბია, პოლონეთი და ასე შემდეგ. მოდით ახლა ჩვენ შევხედოთ ასევე ქვეყნების ტერიტორიულ ადმინისტრაციული დაყოფის რუკას, სადაც ასევე ჩანს თუ როგორ არის გადანაწილებული მსოფლიოში ფედერაციული მოწყობის ქვეყნები რომლებია და რომლებია უნიტარული მოწყობის ქვეყნები და დავინახავთ კიდეც, რომ რა თქმა უნდა, ლურჯიფერი გახლავთ უნიტარული მოწყობა, წითელი ფერით არის შეფერილი ის ქვეყნები, სადაც ფედერაციაა და რა თქმა უნდა, ძალიან ისე დიდ ფედერაციულ სახელმწიფოებს წარმოადგენს ამერიკის შეერთებული შტატები, თავისთავად ბრაზილია, არგენტინა, ინდოეთი, რუსეთის ფედერაცია, ევროპის ტერიტორიაზეც გვაქვს, რა თქმა უნდა, ასეთი გახლავთ გერმანია და თითოეული ეს დაყოფა როდესაც ფედერაციაზე ჩვენ კიდევ უფრო დეტალებზე ვისაუბრებთ, დეტალებში განვიხილავთ ამ დაყოფის მიმართულებას, შესაძლოა იყოს დაყოფილი სხვადასხვა სახელწოდების ტერიტორიებად. შეიძლება იყოს შტატები, მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატები, იგივე შეიძლება ითქვას ავსტრალიაზე. არსებობს, რა თქმა უნდა, პროვინციებად დაყოფა, როგორც არის კანადა. არსებობს ასევე კანტონებად, პრეფექტურებად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ფედერაციაში თითოეულ სუბიექტს თავისი დაყოფის ერთეულის სახელწოდება გააჩნია.
მოდით ახლა რამდენიმე სიტყვით შევაჯამოთ უნიტარული ქვეყნების მოწყობის ტიპი და ასევე რამდენიმე სიტყვით კონკრეტულ მაგალითს შევეხოთ და ეს რა თქმა უნდა ერთ-ერთ მაგალითად ჩავთვალე რომ საინტერესო იქნებოდა შვედეთი რომელიც გამოირჩევა თავისი გეოგრაფიული მდებარეობით წარმოადგენს სკანდინავიის ნახევარკუნძულის ქვეყანას და ფაქტობრივად შვედეთის მთავრობას გააჩნია სამი მიმართულებით მმართველობა ეს არის ადგილობრივი რეგიონალური და ევროკავშირის დონეზე რატომ ევროკავშირის დონეზე 1995 წლიდან ის არის ევროკავშირის წევრი ქვეყანა და ფაქტობრივად შვედეთის მთავრობა წარმოადგენს შვედეთს მთავარ ევროკავშირის ძირითად ორგანოში სადაც გარკვეულ გადაწყვეტილებებს იღებენ. თვითონ შვედეთი უნიტარული მოწყობისაა კიდევ ერთხელ ვიმეორებ დაყოფილია 20 დიდ ადმინისტრაციულ ერთეულად, მაგრამ კიდევ ცალკეულ მცირე ნაწილებად 290 მუნიციპალიტეტად ეყოფა და რა თქმა უნდა ცენტრალური ხელისუფლება მთლიანად აკონტროლებს როგორც საერთო ბიუჯეტს, მთლიანად ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებას, იღებს გადაწყვეტილებებს და კონკრეტულ აი ამ ადგილობრივ მუნიციპალიტეტებს ხოლო თავის კონკრეტული ტერიტორიის თუნდაც წყალმომარაგების, იგივე ვთქვათ შეიძლება გზებთან დაკავშირებული პრობლემების, სკოლებთან დაკავშირებული საკითხების, მოხუცების, ბავშვობის მოვლა და ასე შემდეგ ეს საკითხები ევალება. მოკლედ საერთო ჯამში მთავარ გადაწყვეტილებას სტოკჰოლმი და ცენტრალური ხელისუფლება იღებს. ახლა რაც შეეხება ფედერაციას. ფედერაციაზე როდესაც ვსაუბრობთ, მე ისევ თუ შეიძლება რუკას დაუბრუნდები და შევხედოთ ჩვენ ამ ტერიტორიულ ადმინისტრაციული დაყოფის რუკას, ფედერაციის ნიშნები მკვეთრად განსხვავებულია. ანუ ჩვენ თქვით რომ გასაგებია ესეც დაყოფილია რა თქმა უნდა ტერიტორიულ ერთეულებად, მაგრამ თითოეულ სუბიექტს დამოუკიდებელი მახასიათებლები აქვს, როგორც საკანონმდებლო, ასევე აღმასრულებელი, ასევე სასამართლო სისტემის თვალსაზრისით. შესაბამისად, ერთი კონსტიტუცია შესაძლებელია არსებობდეს ერთი კონსტიტუციით განსაზღვრული, თუმცა შესაძლებელია ცენტრალურ ხელისუფლებასა და ადგილობრივ აი კონკრეტულ სუბიექტებს შორის მოლაპარაკების დონეზე ხდებოდეს სასამართლო სისტემის მიმართულებით გადაწყვეტილებების მიღება. ანუ ფედერალური მოწყობის დროს და ფედერაციული მოწყობის დროს ტერიტორია ქვეყნის დაყოფილია ცალკეულ სუბიექტებად და ცალკეულ სუბიექტს დამოუკიდებლობა რა თქმა უნდა თავისი გააჩნია და მისი უფლებები ბევრად უფრო მეტია. ანუ აქ რა შეგვიძლია დადებით მხარეთ ვთქვათ, რომ მას დემოკრატიის ხარისხი უფრო მაღალია, ხალხი უფრო მეტად ჩართულია ასეთ შემთხვევაში და რა თქმა უნდა ადგილობრივ დონეზე, ადგილობრივი სუბიექტების დონეზე ხდება როგორც ადგილობრივი ბიუჯეტის დამტკიცება, კონკრეტული გადაწყვეტილებების მიღება, მაგრამ რა თქმა უნდა არ ირღვევა მთლიანად ქვეყნის საერთო კონსტიტუციის მთავარი ღირებულებები. აქაც საინტერესო იქნება თავისთავად განვიხილოთ ჩვენ ახლა სწორედ ფედერაციის მთავარი მახასიათებლები. ხედავთ კიდევაც რომ ძირითადად დამოუკიდებლობის მაღალი ხარისხით სარგებლობენ შტატები, მიწები, კანტონები, პროვინციები, ჩვენ ეს რამდენიმე წუთის წინ ვახსენეთ, დაყოფის სახეზე, როდესაც ვისაუბრეთ ასევე. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, დამოუკიდებლად ყავს სახელისუფლო ორგანოს თითოეულ სუბიექტს, ეს არის აღმასრულებელი, საკანონმდებლო და სასამართლო ხელისუფლება და სახელმწიფო ორგანოების არსებობის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, და ძირითადი ორგანო პარლამენტი რიგ შემთხვევაში ფედერაციული მოწყობის ქვეყნებს ორპალატიანი აქვთ, რა თქმა უნდა, და აი ამ სწორედ ამ პალატაში, ერთ-ერთ პალატაში არიან ხოლმე წარმომადგენლები დაკომპლექტებული აი ამ ცალკეული სუბიექტების და აი ამ ერთეულების. ახლა რაც შეეხება, რა თქმა უნდა, არ შეიძლება არ ითქვას ფედერაციაზე, როდესაც ვსაუბრობთ, ისეთი მოწყობის ტიპი, როგორიც გახლავთ კონფედერაცია, რომელიც საკმაოდ საინტერესო მოწყობის ტიპს წარმოადგენს, რატომ? აქ ფაქტობრივად არის სახელმწიფოები, ცალკეული წარმონაქმნები, სახელმწიფო წარმონაქმნები ერთიანდებიან, თითოეულს აქვს თავისი სუვერენიტეტი და საერთაშორისო სამართლის, რა თქმა უნდა, საერთაშორისო დონეზეც საერთაშორისო სამართლის უფლება გააჩნიათ და თავისთავად ხშირ შემთხვევაში კონფედერაციები შემდეგ იშლება უფრო მეტად და იქნება ფედერაციული ქვეყნები და ამის ყველაზე ისეთი თვალსაჩინო მაგალითი გვაქვს ამერიკის შეერთებული შტატების კონფედერაცია ოდესღაც დღეს გახლავთ ამერიკის შეერთებული შტატები ფედერაციული ტერიტორიულ ადმინისტრაციული მოწყობის ქვეყანა და რა თქმა უნდა ცნობილი კონფედერაცია შვეიცარიის მან რა თქმა უნდა კონფედერაცია აღარ წარმოადგენს მაგრამ სახელწოდება შვეიცარიის კონფედერაცია მას ისევ დარჩა ჩვენ შევეცადეთ თქვენთვის მე საუბრად ძალიან მთავარ მახასიათებლებზე
ტერიტორიული ადმინისტრაციული მოწყობის თვალსაზრისით ჩვენ შევეხეთ უნიტარული მოწყობის ქვეყნებს, შევეხეთ ძირითად მის მახასიათებლებს, ფედერაციული მოწყობის ქვეყნებს, ასევე მის ძირითად მახასიათებლებს. მე ვფიქრობ, რომ თქვენთვის ძალიან კარგი იქნებოდა სწორედ მსგავსი სქემის შევსება თქვენს სამუშაო ფურცლებზე, ამით კიდევ უფრო კარგად გამიჯნავდით ტერიტორიული მოწყობის ორივე ტიპს და რამდენიმე სიტყვით ასევე ვახსენით კონფედერაცია. რაც შეეხება მომავალი გაკვეთილის თემას, ეს გახლავთ ქვეყნები მმართველობის ფორმების მიხედვით. მე ახლა მინდა რომ დაგემშვიდობოთ, ბედნიერი დღეები გისურვოთ და მომავალ შეხვედრამდე.